გამარჯობათ ხალხო, აპგრეიდერზე ვართ. ჩემმა გლდანელმა ძმაკაცმა დამირეკა, ეხლა რომ მინდაო რომ შენ ეკაუნტზეო შევაზიზინო რაღაცა დონობით კუპიურები და აუცილებლად ადექიო ლოგინიდან რომ ვიდეო გადაიღოო რა. ხო და კუჭო. არ ვარ კუჭო, მითხარი რა გინდა? შეიტანე შეკელები? შევიტანე, კი. რამდენიანები ვიყიდოთ? ესე იგი USD-ში რო განახოთ, რამდენი არის 390 არის, რო იცოდეთ, ეს დღიური ხელფასი შეიტანა, რა თქმა უნდა, არ გეგონოთ რომ რაღაცა ერთი თვე იმუშავა. დღიური ხელფასი უცბად რა, მოვიდა სამსახურიდან და შეაზიზინა. დიახ, გისმენთ. შენ განდობ, დავაი 1000-იანები. 1000-იანები. სულ? არა, 1000. სულ არა. რამდენი ვიყიდოთ? ერთი 10 ცალი. 10 ცალი 1000-იანი ვიყიდოთ. დალშე? რა დაიწყე, მიდი, დავაი, რა ადრეა მეტი რა. არა, ის გქონდეს ისე, ცალკე? ხო, რა, ჯერ 20 გვაქვს კიდე. ხარაშო, დავაი. კაი, პირველი ვინ ხართ? კაი, მე ვიქნები პირველი რა, ოთხ ვინც პროცენტში. გაგაღვიძა. ვაიმე. ეი. ატაწილი მექ. კაი, დავაი, შემდეგი. სლედუში, უცბად. 50. იყოს. 50-ზე? მհმ. 50-ზე არის. კაი, მოდი, რადგან პატარაა. ჩემ პრომოკოდი არის აკებსტარ, 5% დაგემატებათ ხალხო, რო იცოდეთ მაინც რა. ვინც აკებსტარის პრომოკოდით შეიტანთ აკებსტარს, ვინც შეაწერთ შეტანის დროს, მაგას გადავამოწმებთ რა აკაუნტებს აქვს შეტანილი და გათამაშება იქნება და დაელოდეთ რამე ხელთათმანს ან დანას გაგითამაშებთ მოტივაციისთვის, პროსტო. ზახუიზე. კაი, კუჭო, მითხარი აბა რამდენში გინდა ჩემო ძმაო? X13 რა, რამდენ 13? 13-ზე ამრავლებს შეჩემ, ანუ 2000-ს ამრავლებს 13-ზე. დავაი, დავაი, ვარდება. არა, კოჭო, ეს უკვე არ. კაზენ რამდენში გინდა? 4x-ში მინდა მე. ვახ, მეთქი დააგდო ბიჭო ამ ხუი ბავშვმა. კაი, თოკო? ბიჭო? ხო. სულ სკიპავთ, იმიტომ რომ ძალიან პატარა ისაა. თოკო? აუ ეს სახლს ყიდულობს ხალხო ფორზაში რა და არც ცალია. ხუი ეს. ვახ, დააგდე შეჩემა! ხუი ხარ. მითხარი? უცბად! მეგი. 50. ფუ, აი ხუი ვინ არის? აი ხუი ვინ არის, აი? დატრიალდა. რომ ეტლიკინე. აი, უყურე ხა? არა, ეს არ მომწონს. კაი, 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 კაი. კაი, ერთი ორში გავუშვი და ეგ არის. როგორ? ერთი ცალი და ორზე. რა ორზე შეჩემა? ორზე რას ორი კი არა და 72-ზე მაშინ. შენი სტიკერია მოვიდა შეჩემა. სად მიპოვე? ბიჭო, როდის დააბატეს, აბა ჩიქულა რა. 13 ნახე. მაგრამ ეს უნდა დაგიგდო ჯერ. ე! გაჩვიდა. არა, ეს უნდა დავაგდო. გეუნები. აიმე, ეს უნდა მქონდეს ინვენტორში, ბიჭო, დიქი. ჯერ ვერა ძმა. ბიჭო შეტანილია ძმა, კუჭოს უნდა უთხრა. კაი, ერთი წუთი მაიცა რა. კი, თოკა. კაი, ბიჭო. ბიჭო, იმენა გაასუხა რა მთელი ერთი წუთი ჩემი დედა რა გავასუხა. ფუ შენი დედავადი. კაი, ეხა იწყება მთავარი ხოდი რა. ვა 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 ხედავ რა ეშვება? დავაი. დავაი, მითხარით. ოღონდ სერიოზულად ეხა, სწრაფზე აღარ ვშვებით. 18%, 18%. დავაი. ხო, აი 18%. ეს ჩვენია. გაჩერდი რა. აი, მითხარით. მე 4x მინდა ისე. 4x. მიდი რა, გათნაიფ. დავარ. ეს ჩვენია. არა. აი რა. იმენა ნაბოა. თოკა. კაი, 4x ქენი ისე. თოკა რაღაც შენ სულ სტიკერებს სტიკერები რატო გიგდებს ძმა, რა ხდება? კაი, კტონის ჩემპანსკავა და მოდი, შვიდიანი მინდა აქ რა. ეჭველი. ხო. ხო. აი რა, ჩემი. აი კიდე 7%-ში. ერთის? უეჭველი. სამჯერ უნდა ქნა 7%-ში, ძმაო, სამჯერ. ეგ არის. ვაიმე, მესამე უეჭველი ვარ და. დავაი, მესამე და სამართალი. აი რა. ეხა ერთის გააკეთე სწრაფი და დავარდა, ოღონდ დაასწრაფე. უყურე, ნანახი მაქვს. შუსტრად. ვაიმე, რა უნდა? რამდენი ხანი იტრიალა ძმა, სწრაფი იყო თუ ნელი? მოდი. აი. სწრაფია. ჰა, ნუ. რა ვიცი, ძმა. მე შეკელე. აი 13 ის. რა ხდება ძმა, რავი. შიქ ხო არა აქვს ამას? ერთ წუთი, აბა. ერთი წუთით. ხო, ეხა დააგდო ქომო. ე ბიჭო, შობე რა. ხო, ხო. ღმერთო ჩემო. მიდი გთხოვ დაგვაქამაქებინე ახლა. წადი შენ და ფუ შენ ნაბიჭვარო რა. ვაიმე როგორ ჭედავს რა გულის დამღლელია. შეხედე ბიჭო. რა მოხდა დააგდო? ვა არ დააგდო. ამას აგდებს უყურე. არა ბიჭო, რაღაცა შიგა აქვს იმენა. კაროჩე, ხალხო, აი ეს 70%-ში რო ეთამაშოთ სიტყვაზე და 6 ჯერ, 7 ჯერ დააპგრეიდოთ. აბა ვცადოთ პროსტო. მე მგონი ძალიან კაი ვარიანტია რა, მე მგონი. ნუ ეს კი ძალიან პატარაა, მაგრამ მე მგონია რომ ყველაზე კაი ვარიანტი აი ეს არის რა. ორი. რომ რამ აი ეს ვცადოთ სიტყვაზე 7 ჯერ. რა დარჩა? აჰა, ძმა, რა გადავრჩე? არა, მე აქვს. აჰა, რა გადავრჩე? აჰა. რამდენჯერ ვქენი ძმობას გაფიცებთ? მერვე არის მგონი? ხო. შეხედე ძმა, რავი. და უცბად 7%-ზე ურთულად სცირდება საიტი. ანუ ისე დასცირებული იყო. ესე იგი, აპგრეიდერზე თქვენ შეგიძლიათ შეიტანოთ როგორც შეკელი, ასევე აპკი. ნუ ნელ-ნელა აპგრეიდება რა, კარგად იყავით ხალხო დროებით, მადლობა ვინც ამ ვიდეოს უყურეთ, რა თქმა უნდა, კუჭუმ თავისი ფული <laughs> წაასხა, მაგრამ მაინც ბედნიერია დამიჯერეთ, კამერა აქვს ახლა ჩართული და ვუყურებ როგორ მიაქვს სახლიდან ტელევიზორი. კაი, შემდეგ ვიდეოს განახებთ. <laughs>